Coronavirus-ით ინფიცირების 5504 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა კიდევ 24 ადამიანი, გამოჯამრთელდა 3304 პაციენტი. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 10.62%-ია. როგორია ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში? მანჩი გაბელია, გვერდდება პირდაპირ ეთერში. მანჩი რას აცხადებენ სპეციალისტები? Omicron's Gautel, Bisham, the cold rule, Motemuba dictates from the Ahlovit Hutias, Hutasam, the Ahalisham Togogs, Mat Shori, Spitzitrom, Ormuz, the Hutti Procent, the Ahlovit has a Varaudop and Specialist Abiris, Soret Ahalish Tami. Kaiser the Torres, Machonebel, Una Guitrasta, the Better Control, Seronuma Centrum, Romels, Periodulat, Asajarobs, Am Informatia. Should met January, Ramden Messiahlis, Drake Neba, while Sakartoloshi, Epidemiologi, Mimartulabit, Garkolit, Slilebebebi, Shedis, Magalit, Sakarantino, Vadebit. Და ძალიან მნიშვნელოვანი დასვენებების შემდეგ იხსნება სასწავლო პროცესი სკოლებში, რაც არის ხოლმე გარკვეული მოლოდინების საფუძველი და განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მოუწოდებენ, როგორც ჯანდაცვის სპეციალისტები, ასევე უწყება მასწავლებლებსა და ასევე მოსწავლეების მშობლებს იმისთვის, რომ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა იყოს მართული. პირველ რიგში ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ არც ერთი პირი, რომელსაც ექნება თუნდაც მცირე სიმპტომები გაციების ან ვირუსის, არ უნდა მივიდეს სასწავლო დაწესებულებაში და უნდა გამოიჩინოს სიფრთხილე. Ისინი კი თავის მხრივ გაზრდიან ტესტირებების რაოდენობას და ამ სემესტრიდან უკვე იგეგმება, რომ ამ პროცესში აქტიურად ჩაერთონ სკოლის ექიმები, საუბარია გამოვლენაზე, მაგალითად სიმპტომების შემთხვევაში სკოლის სივრცეში. Კონდე შემთხვევები მაღალი, ასევე ლაბორატორიულად დადასტურებული ომიკრონის მაჩვენებლებიც იმატებს, ანუ ეს აშკარად მიუთითებს იმას, რომ ცირკულაცია ომიკრონის იწყება. სკოლებისთვის მთავარია ყველა იმ რეგულაციის ზედმიწევნით დაცვა, რომელიც მათ დანერგეს. მთავარია ის, რომ ადამიანი თუ არის ავად, ბავშვი იქნება მასწავლებელი თუ თანამშრომელი სასკოლო გარემოში, ის არ უნდა მივიდეს სკოლაში. აი ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი დაცვა ამ სიტუაციაში და რა თქმა უნდა ტესტირების პროგრამაც აქტიურად გაგრძელდება უკვე თავად სკოლებში. სკოლის ექიმები ჩაერთვებიან ტესტირების პროცესში და ესეც მისცემს მათ იმის საშუალებას, რომ სწრაფად მოახდინონ დიაგნოსტირება, თუკი ესეთი რისკები იქნება. Განათლების სამინისტრო კი თავის მხრივ ამბობს, რომ ისინი მზად არიან სწავლის პროცესის დასაწყებად იმ რეგულაციებით, რომელთაც ბოლო პერიოდში განახლდა რამდენჯერმე სწავლა პირდაპირ რეჟიმში, ანუ საკლასო ოთახებში. წელსაც იქნება ამ სემესტრში შესაძლებლობა მშობლებს, რომ აირჩიონ ონლაინ სწავლებასა და პირისპირ სწავლებას შორის, თავად მიიღონ გადაწყვეტილება, თუ ისინი ხუთ შაბათ დღეს მიაწვდიან განათლების სამინისტროს ამ ინფორმაციას, შესაძლებლობა ექნებათ, რომ საკუთარი შულები ონლაინ სწავლების რეჟიმზე დატოვონ. სხვა მხრივ კი პირბადის ტარება, დეზინფექცია და ცხადია მუდმივად ტემპერატურის კონტროლი იქნება ის რეჟიმი, რომლითაც სკოლაში განახლდება სწავლის პროცესი. Ყველა სკოლა არის მზად, რომ მივიღოთ საკლასო ოთახებში ჩვენი შვილები და რაც მთავარია, გარემო იყოს სრულიად უსაფრთხო. Параллелურად განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ თუ რომელიმე მშობელს მიაჩნია, რომ ონლაინ ფორმა უნდა იყოს მის შვილისთვის, ასე ვთქვათ, უფრო მისაღები, რასაკვირველია, ჩვენ ამის საშუალებასაც ვაძლევთ მშობლებს. 17 იანვარს სასწავლო პროცესი იწყება, სკოლა სრულ მზად ყოფნაში არის, მიმდინარეობს ბოლო დეტალების შემოწმება, გადამოწმება. Აღჭურვილია ყველანაირი საშუალებებით, არის გვაქვს მარაგი პირბადეების, ასევე სადეზინფექციო საშუალებების და გვეხარია ძალიან, რომ პირისპირ იწყება სწავლა ისევ და ისევ მიეცემათ მოსწავლეებს საშუალება, რომ მოვიდნენ სკოლაში. Ჩვენ გვესმის პასუხისმგებლობა, რომელიც ახლა გვაქვს სასწავლო პროცესის საკლასო ოთახებში წარმართის თვალსაზრისით და ამიტომ ძალიან ვცდილობთ, რომ ეს პროცესი იყოს სრულად მობილიზებული მასწავლებელთა კორპუსი და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად საქართველოს მოქალაქეებისთვის კი ხვალიდან პარალელურად იცვლება კარანტინისა და იზოლაციის წესები. ეს ეხებათ როგორც იმ პირებს, ვისაც ვირუსი დადასტურებული ექნებათ, ასევე მათ კონტაქტებს. Თუ მნიშვნელოვანი სიმპტომები არ ეღნიშნება მოქალაქეს, ის 8 დღის განმავლობაში რჩება იზოლაციაში, ხოლო თუ აქვს საშუალო სიმძიმის განვითარება ვირუსის, 10 დღე არის ის ვადა, რომელიც აუცილებელია, რომ მან დაიცვა სახლში ან COVID სასტუმროში, სადაც იქნება განთავსებული. ხოლო პირები, რომლებიც იქნებიან
კონტაქტები, თუმცა არიან ვაქცინირებულები, ატარებენ პირბადეს, მათ აღარ აქვთ იზოლირების აუცილებლობა. როგორც ჯანდაცვის სამინისტრო ამბობს, მნიშვნელოვან იმედებს ამყარებენ ონლაინ კლინიკებზე, ვინაიდან ეს შტამი მსუბუქი მიმდინარეობით ხასიათდება და მომდევნო კვირაში დაახლოებით 40 ონლაინ კლინიკა დაემატება იმ რაოდენობას, რომელიც ახლა მუშაობს. პირდაპირ ეთერში მანჩი გაბელია საუბრობდა. ჯანდაცვის ექსპერტს აკაკი ზოიძეს ჯერა, რომ ომიკრონი შესაძლოა პანდემიის დასასრულის დასაწყისი იყოს. შაბათის ქრონიკაში ზოიძემ არ გამორიცხა, რომ კორონავირუსი საბოლოოდ ჩვეულებრივი გაციების ვირუსად გადაიქცეს. აკაკი ზოიძის განცხადებით, სანამ ვირუსი ძალას დაკარგავს, მანამდე ქვეყანამ პიკს უნდა გაუძლოს, მოქალაქეებმა კი რეგულაციები მკაცრად უნდა დაიცვან. ამ ვირუსის თვისებები ისე შეიცვალა, ყოველ შემთხვევაში ვექტორი მუტაციების მიმართულია იმ მიმართულებით, როგორიცაც თქვათ, როგორც ესპანური გრიპი ავიღეთ და სამ წელიწადში ის ხო არსად არ გამქრალა, უბრალოდ მუტაცია განიცადა და შემდგომ რაღაც ის შტამები, ნუ ხა კონკრეტულად ესპანური გრიპის შტამი აღარ ცირკულირებს, მაგრამ ცირკულირებს გავსი ინფლუენცა სხვა შტამები. აი ესეთივე სცენარი იქნება ალბათ ყველაზე უფრო სავარაუდოდ ამ კორონავირუსის შემთხვევაში.